Samsung-ის წარმომადგენლობამ საქართველოში უახლესი Galaxy S10-ის პრეზენტაცია გამართა, რომელსაც პარტნიორი ტექნიკის მაღაზიების წარმომადგენლები, ტექნოლოგიური ბლოგერები, მედია და Galaxy-ის ერთგული მომხმარებლები ესწრებოდნენ. სტუმრებს საშუალება ჰქონდათ უახლესი ფლაგმანები ადგილზე დაეტესტათ და სმარტფონების შესახებ დეტალური ინფორმაცია მიეღოთ. რითი არის გაუმჯობესებული ახალი ფლაგმანები? წარმომადგენლებთან შედარებით მაგდა მამაცაშვილი გვიამბობს ამის შესახებ. ნახოთ მისი რეპორტაჟი. Galaxy S სერიის პირველი სმარტფონის გამოჩენიდან 10 წლეულის შემდეგ Samsung Electronics-მა Galaxy S10 სერიის ახალი ფლაგმანი მოწყობილობები წარადგინა და მობილური ინოვაციების განვითარების ახალ დეკადს ჩაუყარა საფუძველი. Samsung Galaxy S10 სმარტფონები უკვე საქართველოშია. This year is the 10th anniversary. წელს Samsung-ის S სერიის სმარტფონებს საიუბილეო 10 წელი შეუსრულა. სწორედ ამიტომ კომპანიამ ახალი ინოვაციები დანერგა. Galaxy S-ს სამი გამორჩეული მახასიათებელი აქვს. მათ შორისაა სინემატიკური ეკრანი, ულტრაბგერი თითითი სკანერი, რომელიც აქამდე არც ერთ სმარტფონში არ ყოფილა, ენერგიის უსადენოდ გაცემის ფუნქცია და კამერა, რომელიც ნებისმიერი ტიპის პროფესიონალურ ფოტოს გადაღების შესაძლებლობას მოგცემს. Galaxy S10 სერიის მოდელებში Samsung Electronics-მა მომხმარებელს სრულიად ახალი ეკრანისა და დიზაინის კონცეფცია შესთავაზა. ეს არის სინემატიკური ეკრანი, რომელსაც თითქმის გამქრალი ჩარჩოები და ეკრანში ინტეგრირებული ფრონტალური კამერა აქვს. ეფექტური დიზაინის გარდა Galaxy S10-ის ეკრანი მაღალი სიმკვეთრის მაჩვენებლით, 2K+ რეზოლუციითა და მსოფლიოში პირველი HDR10+-ის მხარდაჭერით მოირჩევა, რაც მილიარდზე მეტი ფერის გადმოცემის შესაძლებლობასა და მუდმივად ფერების გრადაციის კორექტირებას უზრუნველყოფს. Galaxy S10-სა და S10+-ში მსოფლიოში პირველი თითის ანაბეჭდის ულტრაბგერითი სენსორი გამოიყენება, რომელიც უფრო დაცულია და სველ თითსაც კი აღიქვამს. ჰქონდა Samsung-ის უახლესი ფლაგმანების Galaxy S10, S10+ და S10-ის პრეზენტაცია. Samsung-მა როგორც ყოველთვის კიდევ ერთხელ გააკვირვა თავისი მომხმარებელი და წელს წარმოადგინა კიდევ უფრო განახლებული უსაზღვრო O ტიპის ეკრანი. ასევე წელს წარადგინა Samsung-მა ძალიან საინტერესო სიახლე, ეს არის ეკრანში პირდაპირ ჩაშენებული ულტრაბგერითი სკანირება თითის ანაბეჭდის, რომელიც პირველად გვხვდება ეს ტექნოლოგია მსოფლიოში და არის ძალიან უსაფრთხო და ფაქტიურად ნულის ტოლი არის გაყალბების შანსი ამ შემთხვევაში. Samsung-ის ახალ ფლაგმანებს მუშაობა 24 საათიან რეჟიმში შეუძლია, რასაც დიდი ზომის აკუმულატორი, ენერგოეფექტური ახალი თაობის პროცესორი, გონიერი ოპერაციული სისტემა და გაგრილების მექანიზმები უზრუნველყოფს. Galaxy S10-ის მოდელებს ენერგიის უსადენოდ გაცემის ფუნქციაც აქვს. მის გამოსაყენებლად საკმარისია სმარტფონს სხვა სმარტფონი, smart საათი ან უსადენო ყურსასმენები დაადოთ და ისინი Galaxy S10-დან დასამუხტ ენერგიას მიიღებენ. Galaxy S10-სა და S10+ სამი ძირითადი კამერა აქვს. მათგან ერთ-ერთი სწრაფი ფოკუსი აქვს და ღამის ფოტოების გადასაღებად გამოიყენება. მეორე კამერა ფონის გაბუნდოვნებით პორტრეტებისთვისაა განკუთვნილი და ოპტიკური მიახლოებისას ხარისხს არ კარგავს. მესამე კამერა კი ძირითადად ლამაზი პეიზაჟებისთვის და ჯგუფური ფოტოებისთვის გამოიყენება. S10 და S10+ სმარტფონებს გააჩნია სამი ძირითადი კამერა, ტელეფოტო, რომელიც გამოიყენება ორმაგი ოპტიკური მოახლოებისთვის, ფართოკუთხოვანი, რომლის საშუალებითაც შესაძლებელია კადრის შენელება, აღჭურვილია მოძრავი დიაფრაგმით და ორმაგი პიქსელების ტექნოლოგიით და ულტრაგანიერი კამერა, რომელიც იღებს 123 გრადუსამდე კუთხით გადაღებულ ფოტოებს, რომელიც მიახლოებულია ადამიანის თვალის მიერ აღქმად გარემოზე. Galaxy S10 სერიის მოდელები პირველია, რომლებსაც ფრონტალური კამერით 4K რეზოლუციის ვიდეო გადაღება შეუძლიათ. კამერა dual pixel ტექნოლოგიითაა აღჭურვილი, რაც მაქსიმალურად სწრაფ ფოკუსირებას და მკვეთრ სელფის უზრუნველყოფს. ოფიციალური ჰოლოგრამით ახალი სმარტფონების გაყიდვების Samsung Electronics-ის ბრენდ მაღაზიასა და ოფიციალური პარტნიორების მაღაზიათა ქსელებში საქართველოში 8 მარტიდან დაიწყება.